და რა იყო თქვენი გორში ჩამოსვლა? ნიშნავს ეს იმას უკვე, რომ არაერთხელ გაჟღერდა, თუმცა თქვენ არ დაგიდასტურებიათ ბოლომდე, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში ერთვებით და წინასაარჩევნო კამპანიისთვის ემზადებით უკვე და საორგანიზაციო შეხვედრებს აკეთებთ რეგიონებში? სწორი მზადებით ვიყავი გორში, მანამდეც ბერჯელ ვიყავი, მომავალშიც ბერჯელ ვიქნები. ვინაიდან ქალაქი გორი არის არამარტო ქვეყნის ერთ-ერთი წამყვანი საყრდენი მუნიციპალიტეტი ქალაქი, არამედ პოლიტიკური ცხოვრების ერთ-ერთი ეპიცენტრიც და ჩვენ შენების მოძრაობა ვაგრძელებთ პოლიტიკურ საქმიანობას მთელ საქართველოში და განსაკუთრებით იმ ადგილებზე, იმ რეგიონებში, იმ ქალაქებში, სადაც ადგილობრივ არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა. გორი იყო ერთ-ერთი ასეთი ადგილი. მე მქონდა შესაძლებლობა არჩევნების დღეს, არჩევნების ღამეს ყოფილიყავი აქ გორელებთან და ნახე თუ რა შეუძლია ერთი მხრივ შენების მოძრაობას და მეორე მხრივ რა ტიპის პრობლემებთან გვიწევს გამკლავება. ეს იქნება ადმინისტრაციული რესურსი თუ ბევრი სხვა პრობლემა. ამასთანავე ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ პოლიტიკურ საქმიანობას. რა თქმა უნდა 2018 წლის მთავარი პოლიტიკური მოვლენა ესაა ოქტომბერში საპრეზიდენტო არჩევნები და ჩვენ ძალიან სერიოზულად ვემზადებით ამ მოვლენისთვის. ჩვენ ვემზადებით იმისთვის, რომ საპრეზიდენტო არჩევნებზე შენების მოძრაობას კონდეს ძალიან სერიოზული შეთავაზება საზოგადოებისთვის, შეთავაზება პოლიტიკური წრეებისთვის, საზოგადოებრივი ძალებისთვის და ამ პროცესში ჩვენ ვართ კონსულტაციების რეჟიმში ჩვენს აქტივისტებთან და გოშა სწორედ ამაზე მქონდა საუბარი ძალიან ბევრი ადამიანთან, ვისაც სერიოზული სიტყვა აქვს ნათქვამი გორის პოლიტიკურ ცხოვრებაში და დღესაც აგრძელებს აქტივობას.